თუ გიპოვა ამ ჩემმა rilsმა ვიდეომ, ესე იგი ჩათვალე, რომ ეს არ არის შემთხვევითი ვარიანტი. დღეს ჩემთვის მოვიდა სამყაროს მნიშვნელოვანი გზავნილი ჩემო კარგო, რასაც გიგზავნის, გადმოგცემ რა ინფორმაციაც წამოვა, რასაც ვიგრძნობ. როგორ ეტაპზე ხარ, ნახოთ. ეტაპზე ხარ ჩემო კარგო გაკვეთილების რთულ ეტაპზე და გაითვალისწინე, რომ ამ რთულ ეტაპში რომ უფრო რთულში შეხვიდე, ამაშიც გეხმარებიან სხვათა შორის. ანუ რო გამოგიყვანონ, არა რო შეგიყვანონ, გეხმარებიან უფრო აი ამ რთულ ეტაპში. მაგრამ შენი ტკივილი უახლოვდება დასასრულს. ტკივილი, ნერვიულობა, ტვირთი დასასრულს უახლოვდება. ბედი შენთვის ახალ მშვიდ ეტაპს გიმზადებს, გადაგიყვანს მალე ამ ეტაპზე. ისეთი ადამიანი ხარ ძვირფასო, თუ რამე გიხარია, ყოველას და ყველაფერს ან უყვებოდი, ან უყვები. შესაძლოა ასე იყო ადრე, არ ვიცი, მაგრამ თუ დღესაც თქვენ ყველას უყვებით თქვენი ბედნიერებების შესახებ, სიხარულის შესახებ, ბავშვების შესახებ, აჩვენებთ ამ ყველაფერს, ხო? უნდა გახსოვდეთ, რომ თქვენს ბედნიერებას, რომ არ მოვიდეს აი ეს 5 პენტაკლი, გაჭირვების, პრობლემების არკანი, თქვენს ბედნიერებას, ასე ვთქვათ, უნდა უფრთხილდებოდეთ. დაიმახსოვრეთ, რაც უფრო ჩუმია თქვენი ბედნიერება, მით უფრო დიდხანს რჩება ის შენთან. ეს უნდა დაიმახსოვრეთ, ისედაც იცით დარწმუნებული ვარ, მაგრამ მაინც გამეორდებით. ძალიან პრობლემური ვითარება იყო, არის, შეიძლება იყოს, მაგრამ ნუ გეშინიათ. უბრალოდ აღარ დაკარგოთ იმაზე დრო, რასაც გართმევს ძალას. იზრუნე საკუთარ თავზე, იმაზე, რაც გულს გითბობს, რაც გაძლიერებს. ნუ ვარ ზრუნავ სხვებზე, გულს გატკენენ, ისევ და ისევ გატკენენ გულს. ისეთები, ვინც არ იმსახურებს ამ ზრუნვას და თქვენ მათზე ზრუნავთ, ფიქრობთ, დარდობთ, ეხმარებით. ხო ასეა. მე ვგულისხმობ, ვინც არ იმსახურებს, ჩემო კარგო. ვინც არ იმსახურებს, ვინც გატკინა გული ბევრჯერ და ბევრჯერ აპატიეთ. გაკარგეთ დრო ასეთ ხალხზე. ძალიან გაბრაზებული ხართ, ისევ და ისევ, მაგრამ თითქოს შანსებს აძლევთ და აძლევთ შანსებს. გული გაქვთ ძალიან თბილი და ამიტომ ყველას ყველაფერს პატიობთ. ვინც გიყვართ, რა თქმა უნდა, ვინც გიყვართ. რადგან ასეთი გული გაქვთ, სად აღმოჩნდებით, მეგობრებო, ნახოთ 10,000 ძვირფასებო, ეს არის უმშვენიერესი, უდადებითესი არკანი, 50 არკანია სადღაც დარჩენილი და ამოვიღეთ 10,000 და ვიტყვი, რომ თქვენ სიყვარულში ხომ ცხოვრობთ და იცხოვრებთ, თქვენი გულია სიყვარულში, ხვდებით ბედნიერებაში და მაინც სწორედ სიყვარულით იცხოვრებთ, სიმშვიდით და იმედით და ბედნიერების მომენტებით და ესეთი დღეები სავსე გექნებათ აი ამ გრძნობებით, ემოციებით, მდიდარი იქნებით ამ დღეებით, ხვდებით ბედნიერნი, ისეთი ადამიანი ხართ,
შეიძლება არც დამიჯეროთ აქაც ვისაუბრეთ და მაინც გააგრძელოთ მოქმედება ისე, როგორც აქამდე მოქმედებდით. მაინც ყველას ვაპატიებ, მაინც ყველას დავეხმარები, მაინც მე უნდა ვიყო მათზე უფრო დადებითი და კარგი. შესაძლოა, ასეც არის საჭირო პირადად თქვენთვის. ასე რომ მივიღოთ პროგნოზი, თუ მისაღებია თქვენთვის, დავწეროთ კომენტარი და წარმატებებით ჩვენ, ჩემო ძვირფასო გამომწერებო და სტუმრებო.